2025 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდების საპრეტენზიო განაცხადების მიღება დაიწყო. პროცესი 6 აგვისტოს 18 საათამდე გაგრძელდება. მონაწილეებს შესაძლებლობა აქვთ შეფასებისა და გამოცდების ეროვნულ ცენტრს განცხადებით მიმართონ. აბიტურიენტს შეუძლია გაასვის ეროვნულ ცენტრს განცხადებით მიმართონ. აბიტურიენტს შეუძლია გაასაჩივროს როგორც ერთი, ასევე რამდენიმე დავალება. საპრეტენზიო განაცხადების მიღება დღეიდან დაიწყო და დასრულდება 6 აგვისტოს 18 საათზე. განაცხადები მიიღება მხოლოდ და მხოლოდ ელექტრონულად, ხოლო დეტალური ინფორმაცია განთავსებულია შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ვებგვერდზე. აბიტურიენტებს ვურჩევთ პირველ რიგში გაეცნონ თავიანთ ნაშრომს, ასევე კარგად გაეცნონ შეფასების სქემას და მხოლოდ ამის შემდგომ მიიღონ გადაწყვეტილება გასაჩივრების თაობაზე. ამასთან აბიტურიენტი უფლებამოსილია გაასაჩივროს როგორც მთლიანი ნაშრომი, ასე ცალკეული დავალებები. აქაც მივცემთ ჩვენ აბიტურიენტებს.